გამარჯობა, BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღობა, გუყურებთ TV-Piros და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93.5-102-ზე. ბანკის ხეობაში განვითარებულ და მიმდინარე მოვლენებზე საუბრით ვიწყებთ გადაცემას, კერძოდ იმ მოვლენების ქრონოლოგიურად და ობიექტურად შემოთავაზებას შევეცდებით, რომლებმაც გუშინდელ დღემდე მოგვიყვანა. იყო თუ არა შესაბამის კომუნიკაცია ადგილობრივებთან, რა გეგმები აქვს ინვესტორს, რა გავლენა აქვს ეს გარემოზე, ადგილობრივების სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე, რისკები და ამ რისკების დაზღვევისთვის გატარებული სამუშაო. ერთი შეხედვით ჩანს, რომ ადამიანებთან, რომლებიც პროტესტს გამოთქვამდნენ, არავის უსაუბრია, არც ადგილობრივ ხელისუფლებას და არც ინვესტორს. კომპანია ფერის აღმასრულებელი დირექტორი ლაშა იორდანიშვილია საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ლაშა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა გითხოთ, ეს არ არის ახალი პროექტი, რა სამუშაოები გატარდა მის დაწყებამდე და ვიცით რომ 29-ში დაიწყო ივნისში, არ ვწდები წინა წლის, თუმცა მაშინ შეჩერდა, იმიტომ რომ გარკვეული პროტესტი, შემდეგ იყო მოსახლეობასთან შეხვედრები, ვის ხდებოდით, რაზე ესაუბრებოდით და რა განწყობები იყო გუშინდელ დღემდე მოსახლეობაში? მოგესალმებით ბატონო ბექა, მადლობა მოწვევისთვის. როგორც მოგეხსენებათ, ხადორისამის ჰიდროელექტროსადგური და ზოგადად ჰიდროელექტროსადგურები ეს არ არის, რომ დღეს გადაწყვიტვა შეიძლება და ხვალწახვიდა შემამას უწევს იმ რიგი პროცედურებისა, სანამ სანებართო პირობამდე მიხვალ, სანამ ნებართვას აიღებ. ხადორისამის ჰიდროელექტროსადგურის პროექტზე მუშაობა დაიწყო გაცილებით ადრე, ეს დაიწყო 2016 წელს, ნებართვა მომზადდა გარემოზე ზემოქმედების შეფასება, გაიარა ყველა შესაბამისი პროცედურა, ჩატარდა საჯარო განხილვები, მივიღეთ გარემოს დაცვის სამინისტროს შენიშვნები. ეს არის შესაბამისი პროცედურა, რომელიც ყოველთვის წინ უსწრებს ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობაზე, ნებართვის აღების პროცესს და 2017 წელს გაიცა ნებართვა. ჩვენ 2018 წელს დასაწყისში დავიწყეთ უკვე ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა, ეს არის ივნისის წესი პროცესის დასაწყისი, თებერვალი, როდესაც დავიწყეთ მილების შეტანა. ეს რამდენიმე თვე გრძელდებოდა და არანაირი პროტესტი იქ ადგილობრივი მოსახლეობის იმ მომენტისთვის არ ყოფილა, ვიდრე არ გამოჩნდნენ ყველა ის ცნობილი სახეები, რომელიც ყოველთვის ყველა ჰიდროელექტროსადგურზე ჩნდებიან. ეს იქნება ხუდონის ვანეთში, თუ ეს იქნება გურიაკის სხვადასხვა რეგიონი და გარკვეული პრეტენზიები არასამთავრობოებსაც ჰქონდათ მადგულის, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, მათგულისხმობ და დაიწყეს მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა ჩვენ და საკმაოდ სერიოზული პროტესტიც გამოიწვია სხვა შორის და ჩვენ გავაჩერეთ, მიუხედავად იმისა, რომ ქონდა კანონიერი უფლება მშენებლობის გაგრძელებას, ჩვენ იმ წუთში გავაჩერეთ და 13 თვე ყოველ დღე მუხჩა უხრელად ვიმუშავეთ თითოეულ მათგანთან. ბანკში არ არის ადამიანი, რომელთანაც რაღაცა შეიძლება რაღაც მართლა თეორია გამორჩენთ, რომ ვისთანაც ჩვენ კომუნიკაცია არ ქონია. მათ გამოყვეს საბჭო 30 კაცისგან დაკომპლექტებული, რომელსაც უნდა მიიღო ხალხის, რომელიც ხო ვთქვათ, მათი ხალხის ხმა და რომელსაც უნდა მიიღო გადაწყვეტილება, ჩვენ რა თქმა უნდა მათთანაც ვიმუშავეთ, მათთანაც მივიღეთ დადებითი გადაწყვეტილება, მათგანაც მივიღეთ დიდი უმრავლესობით დადებითი გადაწყვეტილება. ამის შემდეგ კიდე რაღაცა ნაწილი იყო პროტესტის, ამის შემდეგ როგორ იყო ისეთ ნებისმიერ დროს, როდესაც რაღაც შეთანხმება იქნებოდა მიღწეული, ნებისმიერ დროს ისევ ეს ადამიანები ჩდებოდნენ და სხვადასხვა მიზეზებით თუ გარემოებებით ცდილობდნენ მოსახლეობის შეცდომას შეყვანას და თქვენ თუ დააკვირდებოდით გუშინდელ მოვლენებს ადგილობრივები, იქ არის არც ერთი ადგილობრივის განცხადება, რომელიც იტყოდა, რომ თუ რა კონკრეტული ზიანი შეიძლება მოეტანა ამ ჰიდროელექტროსადგურს და ისინი ამბობდნენ, რომ აქ უნდა ჩვენი გადასახლება, ჩვენი შევიწროება. ეს არის ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანია, აქ უნდა გამოიჩინოს საზოგადოებამას და სახელმწიფოს. გუშინ ახალი დისკუსიის და ანალიზის რეჟიმი ცოტა რთული იყო, იმდან დაძაბული ვითარება იყო ბატონოშა. ანუ კონკრეტულ შედეგამდე იყავით მისული, მაგრამ გუშინ დამადგე მაჩვენა, რომ რეალურად თქვა იქ სხვა ტიპის განწყობები იყო ადგილობრივების წარმომადგენლების მხრიდანაც. ანუ აი ეს ამ კომუნიკაციაში, როდესაც თქვენ იყავით მოსახლეობასთან და თქვა არასამთავრობო, ანუ რეალურად გაჯობეს მათ, ანუ ინფორმაცია, აი რა სურათი, რატომ მივედით გუშინ დღემდე, ანუ ეს კითხვა. ნუ გუშინდელი ფაქტი, გდიახ გუშინდელი, კი? კი, ბექა, მადლობა კითხვისთვის. გუშინდელი ფაქტი აჩვენებს, რომ გვაჯობეს მცდარი ინფორმაციის გადაფარეს თავიანთი მცდარი ინფორმაციით ჩვენი ვისიკეთები, იმიტომ რომ მათი ინფორმაცია იყო, რომ თურმე ჩვენი ეთნიკურ კონფლიქტს ვაღვივებთ, თურმე ჩვენი გადასახლება გვინდა მოსახლეობის, თურმე ჩვენი შევიწროება გვინდა მაშინ, როდესაც ორი ჰიდროელექტროსადგური აშენებული იქ უკვე და 100% ადგილობრივები მუშაობენ და ძალიან კარგად იციან თუ რა წარმოადგენს ეს ჰიდროელექტროსადგურები მათთვის,
და ეს შემთხვევა ეს 5.3 მეგავატიანი 5.4 მეგავატიანი ჰიდროელექტროსადგური საერთოდ განსაკუთრებულია. მსგავსი ტიპის, მე არაერთხელ ვითხოვს, მსგავსი ტიპის ჰიდროელექტროსადგური საქართველოში, ასე ვთქვათ, საქართველოში კი არა, მსოფლიო შეიძლება იშვიათად მოიპოვებოდეს, სადგურ სათავე ნაგებობა არ გააჩნია, არ იტბორება არც ერთი კვადრატული მიწა, არ იჭრება ხე, არ ეხება კერძო საკუთრებას. ნუ აი აბსოლუტურად მინიმალური გავლენა რიყეზე გადის, უბრალოდ რიყეზე გადის მიწადენი, აბსოლუტურად მინიმალური გავლენა გარემოზე. და გუშინ, როდესაც მოლაპარაკებაზე მინისტრები ჩამობრძანდნენ, მე უთხარი მინისტრებთან ერთად იმ არაკეთილად განწყობილ მოსახლეობას, რომ ერთი მიზეზი მითხარით, ერთი მიზეზი, რატო ეწინააღმდეგებით ამ სადგურს. მითხარით ერთი მიზეზი და მე თუ ამას ვერ მოგიგვარებთ, ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, არ გავაგზავნებთ. თუმცა ძალიან გაუჭირდათ ამ მიზეზის თქმა. ხო, მე რაც ნახება დოლაში ინფორმაციები, რომ 4 კილომეტრ ნახევარი უნდა იყოს მილების სიგრძე, რომელიც ხადორი სამამდე ერთად მოიყვანს წყალს, რაც იყო პრეტენზიები, რომ თი კალაპოტი ან დაშრება რეალურად, ჭებში შეიძლება წყალი არ იყოს, საძოვრების ნაკლებობა შეიძლება ამის ამ ტერიტორიაზე ბალახის პრობლემა და ასე შემდეგ. ანუ ეს პრეტენზია იყო ძირითადად მოსახლეობის მხრიდან, იქ ტურისტული ზონაა და იქ ტურისტებს ინტერესი გაუკეთებია. აი რა გაიგითხა, დიდი მადლობა და ძალიან გთხოვთ მომცეთ საშუალება, რომ აი თქვენ ახლა რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვან კითხვას შეეხეთ და რომ მომცეთ საშუალება, რომ თითოეულს უპასუხო. რა ახლა ბოლოდან დავიწყებ, რაც შეეხება ტურისტულ ინფრასტრუქტურას. ბანკის ძალიან ლამაზი ხეობაა, მოიხსენებათ, ჩვენ ბანკში 2004 წელს გაუშვით ექსპლუატაციაში პირველი სადგური და სხვათა შორის აკაც ხაზგაცვით აღნიშნავ, რომ რაღაც გუშინ ქალბატონი ნინო ჩხობაძის რაღაც პრეტენზიებს ვისმენდი, რომ თურმე ბანკის ხეობაში ჰესების მშენებლობა არ შეიძლება და ეს არის მის მიერ გაცემული დადებითი ეკოლოგიური დასკვნა, როდესაც 24 მეგავატიანი ჰიდროელექტროსადგური აშენდა ბანკში, ეგ ამას აუცილებლად ხაზგასმით მინდა აღნიშნო. და მე არაფერი საწინააღმდეგო ამ სადგურთან არ მაქვს, ამან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა მაშინდელ საქართველოს ეკონომიკაში და დღევანდელ საქართველოს ენერგო დამოუკიდებლობაში თავისი სიტყვა თქვა. დღეს, როდესაც ტურისტები ჩადიან, ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი სანახაობა, რაც მათ აქვს, ეს არის ხადორის ჩანჩქერი, რომელიც თუ არა ეს ჰიდროელექტროსადგური, იქ უბრალოდ სამანქანო გზარი იქნებოდა და ამას ვერავინ ვერ ნახავდა და ეს მათ ძალიან კარგად იციან. ასე რომ ტურისტულ ინფრასტრუქტურის შემცირებასთან რაღაც ამის პარალელის გავლება არის ძალიან არასწორი რა. მე ასევე გუშინ მოვისმინე სამწუხაროდ განცხადება, რომ როგორ შეიძლება პანკის პოლიტიკოსების, როგორ შეიძლება პანკის საერთოდ ჰიდროელექტროსადგურის აშენება, მაშინ როდესაც იგივე პოლიტიკოსმა 2011 წელს გადმომცა ჯილდო იმისთვის, რომ მეავაშენე ხადორი 2-ის ჰიდროელექტროსადგური რა. თქვენ ახლა შეეხეთ მდინარეში წყლის დაშრობის საკითხს. დავიწყოთ იქიდან, რომ ეს ჰიდროელექტროსადგური თავისი ინფრასტრუქტურით, მისი დასაწყისი არის ხადორი 2-ის ჰიდროელექტროსადგურიდან და მოედინება, ანუ წყალს იღებს ხადორი 2-ის ჰიდროელექტროსადგურიდან, მას არ გააჩნია სათავე ნაგებობა, ანუ არანაირი მდინარის გადაკეტვა და მოემართება დაღმავალი მიმართულებით ხეობისკენ. გაივლის დაახლოებით 35 მოსახლეს, აი უხეშად შეიძლება რამოდენიმე ერთეული მეშლებოდეს, 35 მოსახლეს და მდინარე ბრუნდება ისევ ადგილობრივ კალაპოტში, სადაც უკვე ხეობის 95%-ისთვის საერთოდ არაფერი არ იცვლება. და ახლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ნახეთ წყლის დაშრობაზეა საუბარი, მაშინ როდესაც ჩვენ სოფლებს, სადაც ასეულობით მოსახლეა, უთხარით, რომ გაგიხორციელებთ წყალმომარაგების პროექტებს, ონკანებში შემოგიყვანთ სუბტასასმელ წყალს. კომუნისტების დროიდან, სადაც არ გახორციელებდა და მათ სასმელი წყალი არ ქონდათ, ესეთ პროექტებს პირდებოდით მათთვის, რომ გაგვეხორციელებინა. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ახლა რატო უნდა ყოფილიყო სოფელი დუისის მოსახლეობა წინააღმდეგი, რომელსაც ჩვენ ვეუბნებოდით, რომ მათი ერთ-ერთი გულისტკივილი, ნუ სამწუხაროდ ესეც მცდარია და გადამცემ ხაზს არაფერი ზიანი იმ გადამცემ ხაზს მათთვის არ მოაქვს, და ნუ სამწუხაროდ ესეც თვლის მოსახლეობა, ჩვენ ხართ რომ მოგაშორებთ და გადავიტანთ, სოფელ ჯოყოლოს უთხარით რომ მოგაშორებთ და გადავიტანთ. და იქ უცარი იყო ფონდის შექმნაზე ლაპარაკი, იქ იყო 120,000 ლარის ყოველწლიურად მათ პირად ბიუჯეტში შეტანა, მოკლედ იქ ძალიან ბევრი სიკეთის ჩამონათვალი იყო. აი რატო უნდა ყოფილიყო წინამდე და ძალიან ყურადღება მისაქცევია ბატონო, მე ვიქაი ძალიან მნიშვნელოვანი, თქვენ თუ დააკვირდით, ეს ძალიან ხაზგასმით მინდა აღნიშნო, გუშინდელი ადგილობრივების განცხადებებს, რომლებიცაც მართლა, რომელიც მართლა იქ დიდი ნაწილი აბსოლუტურად პატრიოტული სულისკვეთებით იყო, უბრალოდ შეცდომაში შეყვანილი ადამიანები, რომლებიც იძახოდნენ, რომ უნდა ჩვენი შევიწროება, უნდა ჩვენი გადასახლება. და აი ამით რო არ დარჩათ არარა არგუმენტი იმისა, რომ ეს ესი რამე ცუდის მომტანია, ძალიან საშიშ
სიურცეში გადავიდნენ და ძალიან საშიში თამაში დაიწყეს. კი ბატონო, გასაგებია ბატონო, ამ თემასთან დაკავშირებით დაიწყეს მათი მოწყობა, რაც ძალიან მინდა რომ საზოგადოება მომას ყურადღება მიექცეს. სადაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს კომუნიკაცია არა მარტო თქვა კერძო სექტორის, არამედ ადგილობრივი ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან იყოს სწორად წარმართული პროცესები და კიდევ ასე თქვა ვიღაცას ვაჯობოს ასეთი ესკალაცია არ გამოიწვიოს მოვლენების. მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი გემშვიდობებით. ლაშა იორდანიშვილი იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ საუბარია ჰიდროელექტროსადგურზე რომლის სიმძლავრეც 5.4 მეგავატია, წლიური გამომუშავება კი 27.5 მილიონი კილოვატ-საათი. აღსანიშნავია რომ პროექტის წარმატებით განხორციელების შემთხვევაში ინვესტორები სამყურა წყალი 2 სესის მშენებლობასაც გეგმავდნენ. ორივე პროექტის ჯამური ინვესტიცია კი $40 მილიონზე მეტია. ახლა ორივე ჰესი ჯამურად გამოიმუშავებს 160 მილიონ კილოვატ-საათ ელექტროენერგიას. ქართული ოცნების დეპუტატის რევაზ არველაძის განცხადებით, ხადორი 3 იმ დონის ობიექტი არ არის, რომელსაც ასეთი ხმაური შეიძლება მოყოლოდო. ენერგეტიკოსის თქმით, ეს არის არაფრის მომცემი ობიექტი, რომლის გამოც ამის ქვეყანა დაამხონ. არველაძის შეფასებით, ვინც ჰესების მშენებლობას ეწინააღმდეგება, ან მართულია, ან სურს ჰესების მშენებელს საკუთარი ინტერესები მოაგვარებინოს. აქვე წავიკითხავთ ციტატას რევაზ არველაძის განცხადებიდან, ვინც ახლა გარემოს დაცვაზე ლაპარაკობს, საერთოდ წარმოდგენა არ აქვს, რა ზიანს აყენებს გარემოს ეს კონკრეტული ელექტროსადგური და შეიძლება მისი აშენება თუ არა. ქვეყანაში ელექტროენერგიის გარეშე, ქვეყანა ელექტროენერგიის გარეშე არ არსებობს და ვერც იარსებებს. წარმოიდგინეთ, სახელმწიფო აღარ იქნება, თუ მას ელექტროენერგია არ ექნება. ეს არის ერთადერთი დარგი, რომლის გაჩერება მთელს ქვეყანას სრულ პარალიზებას უკეთებს. ვისაც გონია, რომ ზის და ქარის ენერგია პრობლემას რადიკალურად გადაჭრის, მას ენერგეტიკასთან საერთოდ არაფერი გაეგება. არსებული ჰიდროელექტროსადგურები ახლა არ ყოფნის, განაცხადა არველაძე. ამავე თემით განაგრძობთ გამოშვებას. პანკისის ხეობაში ჰესის მშენებლობის წინააღმდეგ განვითარებული მოვლენების შემდეგ დღეს ენერგეტიკის სექტორის წარმომადგენლები გამოსავალს ეძებენ შეხვედრაში, რომელიც გვალი მაგიდის ფორმატში გაიმართა, კერძო სექტორთან ერთად ეკონომიკის სამინისტროს მონაწილეობდა. მხარეები აცხადებენ, რომ მოსახლეობასთან ჰესების მშენებლობასა და გავლენაზე მეტი კომუნიკაცია საჭირო. შეხვედრას დავით ჯალაღონია ესწრებოდა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. დათო, გამარჯობა, გისმით. მოგესალმები ბექა. დღევანდელი მრგვალი მაგიდის მონაწილეები თანხმდებიან იმაზე, რომ ადგილობრივ მოსახლეობასთან საჭიროა მეტი კომუნიკაცია იმის შესახებ, თუ რა სარგებლობას იკეთები მოაქვს ასე ვთქვათ ამა თუ იმ ჰიდროელექტროსადგურს, ან საერთოდ რა გავლენა აქვს მათ გარემოსთან მიმართებით, როგორც გარემოს თვალსაზრისით, ისე სოციალურ გარემოს გულისხმობ. ასევე დღევანდელ შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ის ძალები, რომლებიც ამა თუ იმ პროექტთან დაკავშირებით მართავენ პროტესტო აქციებს, იმის მიუხედავად თუ რა მასშტაბის არის ესა თუ ის ჰესი, მათ უკან დგას გარკვეული მართული ძალები, პროცესები, რომლებიც ახდენენ დისკრედიტაციას ამა თუ იმ პროექტის, ამ არასამთავრობო სექტორს, რომელიც ცალკე პროექტებთან მიმართებაში საპროტესტო აქციას მართავს. არ სურთ ერთგვარად ენერგოდამოუკიდებლობა ქვეყნის. აი ეს არის ერთგვარი ლაიტმოტივი, ერთგვარი შინაარსი შეხვედრის, რომელიც დღეს გამართა. დღესვე ამ შეხვედრას ესწრებოდა ეკონომიკის სამინისტრო და ენერგეტიკის განვითარების ფონდის ხელმძღვანელი, რომელმაც თავის მხრივ მზადყოფნა გამოთქვა, რომ მთავრობა იმპირებს, რომ თაც აქვთ კითხვები პროექტთან დაკავშირებით, ეს იქნება ხადორი 3 თუ სხვა ნებისმიერი ჰესი, რომელიც დღეს უნდა აშენდეს ქვეყანაში, გასცეს მთავრობამ არგუმენტირებული პასუხები. არავინ არ გვისმის. არ გვინდა და არ გვაინტერესებს. ზუსტად ეს მიდგომის წინააღმდეგ ვარ ჩვენ და დღეს გვინდა გამოვიდეთ და ვთქვათ, რომ ვინც, ვისაც ესეთი მიდგომა აქვს, რომ არ მაინტერესებს, არ მინდა, ის არის ეწინააღმდეგება ყოველგვარ პროგრესსა. ჩვენ გვინდა ზუსტად მოვიწვიოთ დიალოგის მაგიდასთან და გვანახოს ხალხმა, რატო ეწინააღმდეგებიან ესე მცირე, სუფთა განახლებად ენერგიას. არ შეიძლება 5 მეგავატიანმა ჰესმა გამოიწვიოს კატასტროფა ან რაღაც დანგრევა. შეხვედრაზე უფრო კონკრეტული გეგმით იყო წარმოდგენილი, შეიძლება ითქვას, კერძო სექტორი, მაგალითად განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაცია დაახლოებით სამკურაში ფიქრობს წარმოადგინოს კანონპროექტის სამუშაო ვერსია, რომელიც გულისხმობს ცალკეული პროექტებიდან მიღებული ენერგოპროექტებიდან მიღებული ქონების გადასახადით მობილიზებული თანხების იმ ადგილებზე დატოვებას მოსახლეობის საჭიროებისამებრ, სადაც ესა თუ ის ჰესი შენდება, მაგალითად ხადორის 3 შემთხვევაში იმ ადგილზე, სადაც სამშენებლო სამუშაოებს გავლენა აქვს მოსახლეობის ცხოვრებაზე.
Ben miqachni ara sahans bom central urma xelis bom amne miyi xos kadats kati leba da es tanxe bi romeli tuka ushirde ba kone bis kadats sahats misses adgalobri musakhleobas natsili mainz imistuis ro adgalobri ba musakhleobam is visats gargouli shemkhebloba aqs heseptan gargouli sargebel kide upro met sargebel nakhos ara erjeradat mshenemlobis dros sadats dasakmebulebi ar anu Raval Gerada, Levis Ganmalobashi, Hut Megawati and Hezeoras, Yoros Ormuzdatas Lariada, Tukichuan Dava subsidiary, Soplis Meorneobas, Am Musahleobis, two Dava subsidiary team problem, Mabis Mugorebas, Romans Amadame and Ebsaut. Everyone is problem. Aharikin, but there's Musahleo, Pirik, Hars Dauchers, Am Hesevis, Cheneblobas. ამავე შეხვედრას ესწრებოდა საქართველოს ენერგეტიკის საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკის ფაკულტეტის დეკანი გიარავიძე აღნიშნავს რომ ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორები მზად არიან მაგალითად ჩავიდნენ ადგილზე მოსახლეობას აუხსნან ხადორის 3 ჰესის შემთხვევაში ან ნებისმიერი სხვა ჰიდროელექტროსადგურის შემთხვევაში რა პარამეტრები აქვთ ამ ობიექტებს როგორც ეკონომიკური ისე გარემოზე ზემოქმედების თვალსაზრისით უფრო დეტალურად ამ შეხვედრის შედეგებზე ჩვენ ვისაუბრეთ საქმის კურსი საღამოს გამოჩევაში ბექა მადლობა დათო ჯელღონი ჩართვისთვის და ინფორმაციისთვის საქმის კურსი ამით დასრულებულია 17:45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს მადლობა თქვენ ყურადღებისთვის დროებით